დღეს ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის დრამატულ თეატრში საბავშვო სპექტაკლის სალამურა გაიმართა. აღსანიშნავია, რომ სპექტაკლის ყოველი ჩვენება ანშლაგით მიმდინარეობს. როგორც ნახეთ, დღეს ვითამაშეთ ანშლაგით საბავშვო სპექტაკლის სალამურა. პატარები ძალიან გახარებულები არიან, ძალიან ნასიამოვნები და კმაყოფილები წავიდნენ და უახლოეს მომავალში კიდევ გეგმავთ საბავშვო სპექტაკლს. Და ესე სიხარულს მივანიჭებთ ფოთის თეატრი კიდევ ერთხელ პატარა მაყურებელს. დღეს ვითამაშეთ სპექტაკლი სალამურა ბავშვებისთვის. ვიმედოვნეთ, რომ ძალიან მოეწონა. მათ სახეებზე ვატყობდით კმაყოფილებას. დიდი მადლობა მათ მობრძანებისთვის. ხედავდით, რომ მოწონდათ და იმედია ხშირად იმდნენ ჩვენს თეატრში. მადლობა პატარებს. ზღაპარი ორმოქმედება დარჩილ სულაკაურის სალამურას თავგადასავალის მიხედვით დაიდგა.